ჩვენთან რომ ბევრი საინტერესო ნივთი იყიდება, ეს ახალი ამბავი არ არის. და არც 4 ხე მეგობრები და გვაიწყდა და დღეს გაჩვენებ ძალიან გამოსადეგ ჭკვიან მოწყობილობას ჩვენი შინაური ცხოველებისთვის. შაუმი ზოგადად ძალიან უყვარს უბრალო ნივთების უფრო საინტერესო ნივთებად გადაქცევა. შესაბამისად, ჩვენი პირველი სტუმარია ცხოველების საკვები დისპენსერი, თანჭკვიანი და ყველაზე მაგარი ის არის, რომ მისი კონტროლი ნებისმიერი ადგილიდან შეგვიძლია. მოდი ვნახოთ, თუ როგორ მუშაობს ეს ნივთი და რა შემთხვევაში გამოგვადგება განსაკუთრებით. პირველი, თუ ხშირად მიწევს სახლიდან გასვლა და დღის განმავლობაში კატა ან ძაღლი შინრჩება, ასე დროს წინასწარ გაწერილი გრაფიკითა და მოცულობით დისპენსერი ავტომატურად მიაწვის საკვებს ჩვენ ცხოველს. ხოლო მეორე, თუ დიდი ხნის განმავლობაში გავდივართ სახლიდან, მაგალითად რამდენიმე დღე და კარგად ვიცით, რომ ერთიანად ბევრი საკვების დატოვება არ არის მიზანშეწონილი ჩვენი 4 ხე მეგობრისთვის, ამ შემთხვევაში წინასწარ გაწერილი განრიგი ზუსტ დროს, ზუსტი რაოდენობით დისპენსერი ჩამოუყრის შესაბამის საკვებს. ყველა ზემოთ ჩამოთვლილი პარამეტრის გაწერა და პირდაპირ რეჟიმში კონტროლი, მათ შორის რამდენი საკვებია დარჩენილი კონტეინერში, რამდენჯერ და რა დროს მიიღო ცხოველმა მშრალი კვება, პორციის რაოდენობის განსაზღვრა და ინტერვალის დარეგულირება ჩვენი სმარტფონის აპლიკაციიდან არის შესაძლებელი. დისპენსერის კონტეინერს 1.8 კილოგრამი მშრალი საკვების მიღება შეუძლია, რაც დაახლოებით 20 დღისთვის საკმარისი მოცულობაა. ეს ნივთი გათვლილია შედარებით პატარა ზომის ძაღლებზე, დაახლოებით 10-15 კილოგრამამდე და კატებზე. რა თქმა უნდა, უფრო დიდი ზომის ცხოველის გამოყენებს, თუმცა კონტეინერი შესაძლოა უფრო ხშირად მოგიწევთ. მშრალი კვების გრანულების რეკომენდირებული მაქსიმალური ზომა 12 მმ-ია. ეს იმისთვის, რომ საკვების ჩამოყრა შეუფერხებლად მოხდეს. დისპენსერის შიდა განყოფილებაში გვაქვს მოსარევი კბილანი და სპეციალური დეზინფექციის კარტრიჯი, რომ საკვება მუდმივად შეინარჩუნოს თავისი გემონური თვისებები. დისპენსერი მუდმივად ენერგიაზე მუშაობს, თუმცა ელექტროენერგიის გათიშვის შემთხვევაში გათვალისწინებულია და სწორედ ამიტომ გვაქვს 4 ცალი ელემენტის განყოფილება ფორს მაჟორულ შემთხვევაში გამოსაყენებლად, რომ ჩვენი ცხოველები საკვების გარეშე არ დარჩნენ და დისპენსერი მათ გააგრძელოს ჩვეულ რეჟიმში მუშაობა. ვფიქრობ, ესე ძალიან საინტერესო დეტალია. როგორც აპლიკაციიდან, ასე უშუალოდ მოწყობილობაზე არსებული ღილაკიდან შესაძლებელია ერთჯერადად ბონუს საკვების ჩამოყრა ცხოველისთვის. თან თუ ცელ 4 ხე მეგობარი ყავს დენის კაბელი სპეციალური მასალისგან არის დამზადებული, რომელიც უძლებს ღეჭვასა და ცხოველის კბილებს. ხოთაშორის ყველა მატერიალი, რაც გამოყენებული ამ ნივთის დამზადებისას, არის სრულიად უსაფრთხო. მათ შორის უჟანგავი ფოლადის ჯამი, კონტეინერი, შიდა და გარე კედლები. ამიტომ საკვები, რომელიც შიგნით მოთავსდება, აბსოლუტურად ჯანსაღად შეინახება მის გამოყენებამდე. მეორე ნივთი, რაც მინდა გაჩვენოთ, ეს არის ელექტროტრიმერი, იგივე თმისაკრეჭი აპარატი. კარგად ვიცით, რომ გრძელბოტნიან ცხოველებს განსაკუთრებით სჭირდებათ გრუმინგი და თმის შეჭრა გარკვეული დროის შემდეგ. ახალ ამ ყველაფრის გაკეთება სახლის პირობებში შესაძლებელია ჩვენი თმისაკრეჭის მეშვეობით. მოწყობილობა სრულიად უკაბელოდ მუშაობს, ერთი დამუხტვით დაახლოებით 4 საათამდე შეძლებთ მის გამოყენებას და მოყვება დამატებითი თავებით 3-დან 19 მმ-მდე სიმაღლის რეგულირებით, რომ გავაკონტროლოთ შეჭრის ინტენსივობა. წინა მხარეს აქვს უჟანგავი ფოლადის ფიქსირებული და კერამიკის მოძრავი პირი. გაწმენდის მიზნით კი მისი მოხსნა შეგვიძლია თან პატარა ჯაგრისის მოყვება, რაც გასუფთავებაში დაგვეხმარება. კომპლექსში ყველა საჭირო აქსესუარი და თავი ხვდება, ასე რომ სახლშიც უკვე შეგვიძლია ცხოველის გარეგნობაზე ზრუნვა. და მესამე ნივთი ეს ძაღლის აბელია, რომელსაც 3-მეტრიანი თოკი აქვს და ძირითადად გათვლილია ძაღლებზე, რომელსაც ონა არ აღემატება 20 კილოგრამს. წინა მხარეს აბელს აქვს კარაბინის სამაგრი და თოკის ჩამკვეთი კონკრეტული სიგრძის დასარეგულირებლად. საბელის აწყობის ხარისხი საკმაოდ მაღალია, კარგი პლასმასისა და რეზინის კომბინაცია. თოკის გაშვებისა და ჩაკეტვის მექანიზმი ყარად გამოიყურება. სხვათაშორის აბელის რამდენიმე მოდელი გვაქვს გაყიდოში სხვადასხვა ფერისა და ფუნქციის, რომელთა ნახვა ჩვენს ვებსაიტზე შეგიძლიათ. მამე გითხარით, რას ჩვენს ნივთებზე. მე და მიკი შემდეგ ვიდეომდე დაგემშვიდობებით.